ნაკეთი და დაინახავდი, მოკვდებოდა მას და იქნებოდა ესეთი ლოთი. მერე დაგიგო, აი მერე გამოგეტანათ ეს განაჩენები, ენებს რო იქნევთ და რო გგონიათ რომ ქეთი კლავდა. ქეთი კი არა კლავდა. ქეთი აბედნიერებდა და ქეთი ძალიან მაგრად იყო. აი ეხლა თქვენ აკლავთ ამ ლოთს. თქვენ მოუღეთ ბოლო. თქვენმა პიარებმა, თქვენმა რეიტინგებმა, თქვენ ჩააქვავეთ ეს ბიჭი ეხლა. სხვა არავინ. იმას ქეთისთან ცხოვრება უნდოდა, დაბრუნება უნდოდა ხიზელ მდგომარეობაში და არ უშვებდით ქეთის კედა. ეხლა აი შედეგს კარგად ნახავთ და დაინახავთ ცოტა ხანში. მე რას ავბრძოლობდი და საით მიმყავდა უჯა ჭაბაშვილი და თქვენ ამის საშუალება არ მომიცით. ეხლა კი ბატონო, თქვენ დაინახავთ ყველაფერს. უჯა ჭაბაშვილი როგორ იქნება ერთ ორ დღეში თუ დარჩა მაგისი სინათლე სასწაული იქნება. მიხედეთ ახლა. მაგრები ხო ხართ? ძალიან მაგრები ხო ხართ და უჯა გიყვართ და გიჯდებით და გეფოფინებათ გულზე. ეხლა მიხედეთ. შემდეგი გაჩერება: ლეხ კაჩინსკის ქუჩა. არ მიდის გვენაცვალე სოფელში მაღაზი ვარ, ზუსტად ჩემი მეგობრები ახლა, ჩემი ახლობლები, ვინც გვერდით ადგან ან და ჩემთან არიან და ვის გვერდითაც უჩა არის, ზუსტად მაგას ეუბნებიან. ქეთის დაუჯერე, წადი სოფელში დედასთან, ძმასთან და ცოტა ხანი რაღაცა პერიოდი რომ მისცეს თავის გონებას და აზრებს, იქ უფრო რაღაცა სხვანაირად ეგ და მოკვდება ეს ადამიანი ხალხო, აქ არავინ არაფერს აღარ ამალავს უკვე. არავინ არაფერს აღარ ამალავს. ხვდებიან ძმაკაცებიც, მეგობრებიც, რომ ზეზეურად ეს ადამიანი იღუპება და სიცოცხლესთვის ვებრძვით, რომ გადარჩეს და გადავარჩინოთ. ჩვენ სხვა გზა აღარა გვაქვს დარჩენილი, არავის. აზრი არ აქვს როგორ ვერ თქვას, მაინც გამითიშავს. ღამე გათევები და სასმელებით ეს ადამიანი აღარ დარჩება ცოტა ხანში ცოცხალი. ე უჩას ფანები ვინც ხართ, გვერდში უნდა დაუდგეთ. როგორ გენაცვალე? გაჩერება: უჩას ფანები ვინც არიან, უჩას ფანები ვინც არიან, გვერდში უნდა დაუდგნენ. უნდა დაუდგნენ გვერდში, უნდა წაიყვანონ წითელ წყაროში, უნდა დატოვონ დედასთან და ოჯახი მიხედავს ვით უნდა. თუ ჩემთან უნდა დაბრუნება, გამოფხიცდება, გამოსწორდება, რაღაცა შევცვლით სიტუაციას და მე ხო არ მოკლავ ადამიანს არა? გავესაუბრები, მივიყვან და დავუდგები გვერდით მეგობრულადაც და ადამიანურადაც, მაგრამ ამ შემთხვევაში და ესეთ სიტუაციაში მე თვითონ ხვდები ცუდად უჩას რო უყურებ. მე თვითონ ხვდები ცუდად. მასეთ ადამიანთან ვერ ვიცხოვრებ ხალხო. მე შეიძლება მაგაზე წინ წავიდე უკვე იმ საიქიოში. მეგობრებო, რა გახდა? ერთოთახიანი ბინა რომ მივცეთ, რა გახდა? ყველა რომ შევიკრათ ერთად. შემდეგი გაჩერება: მეტროსადგური კი ბატონო, 300 არაკვერი. მისცენ, მისცენ. მე შემიძლია ახლა ესეთი რამე გავუკეთო, ცოტა გამოვიდეს უჩა მდგომარეობიდან. ხო, აქ ქუჩაში დაუდებ პირად ანგარიშის ნომერს უჩას აუცილებლად. თუ ვინმეს შეგვიძლია ხალხო რა, მართლა სერიოზულ მე ვიღაცას არ ეგონოს რომ აი ვიღაცა პიარს იკეთებს და უჩა ეგ მართლა ვიტყვი ეხლა სიტყვას რა. ვიღაცა გაქვს პირადი ანგარიში უჩასი, გადააზიარეთ, ყველამ დაიწყეთ ჩარიცხვები იმ პირად ანგარიშზე და საცხოვრებელი რაღაცა გირაო იქნება, ქირა იქნება თუ რამე იქნება, მე მივალ და ყურადღებას მივაქცევ როგორც ადამიანი და როგორც აი მართლა გულშემატკივარი. თქვენ გადააზიარეთ ახლა და ერთი რაღაცა ოთახი რამე მოუძებნეთ ამ ადამიანს. დაურეკეთ გოჩას, მაგარი ბიჭი არის საბურავები ქუთაისში. დაურეკეთ მას და ის ყველანაირად ანალოგიურად მეს და ყველა დაუდგებით გვერდში, რომ ამან ქუჩაში არ გაათიოს. ჩემი თხოვნა, მეგობრებო, ჩემი თხოვნა. მე მართლა მე არაფერი არ მინდა უჩასი, არაფერი არ მინდა, ცოცხალი დატოვეთ ეს კაცი რა. ყველამ ახლა ფანები გაძლიერდით, პირადი ანგარიში უჩასი გადეთ, დაპინეთ. მე ჩავერთვებით ცოტა ხანში, მივალ იქ გოჩასთანაც აუცილებლად და მე გავუწევ რეკომენდაციას ჭაბაშვილი რომ დარჩეს ცოცხალი და იყოს ბინაში. ის ჩემს გარეშეც იქნება თუ როგორ იქნება უკვე თვითონ გადაწყვეტავს მერე და გავაკეთოთ ასეთი რამე, ყველა მობილიზდეს ახლა და დავრიცხეთ უჩას პირად ანგარიშზე. გადავცეთ გოჩას მერე ეს თანხა, ვენაცვალე, გოჩა არის მაგარი ადამიანი, მე დაუდგები გოჩი ანალოგიურად ქუთაისელ გოჩას, ეხლა რომ გამოვალ იქიდან და იმ თანხიდან არავის არ აიღებს, ამას მე თვითონ ლაივს გადავუღებ, რა თანხა ჩაირიცხება უჩას პირად ანგარიშზე, ის თანხა უჩას გადაეცემა ხელში და შემდეგ უკვე ჩვენ დავდებთ შედეგს, რომ ან ქირად გავიყვანოთ ეს ბიჭი და იქიდან გადაურეცხოთ ორი თვის თანხა, ან კიდე რაღაცნაირად, რომ ღამე გარეთ არ დავტოვოთ. აი მე გავაკეთებ ამ სიკეთეს უჩა ჭაბაშვილისთვის. დანარჩენები ხართ მასხარები, აფერისტები და პიარებს რო იკეთებ და ჰეიდარო, შენ ხარ ადამიანი? მე შენ მოგხედავ როგორ წესია ეს. მე შენ მოგხედავ, აი ჩავალ ეხლა გოჩასთან ცოტა ხანში და მე შენ მოგხედავ როგორ წესი. და გოჩას ესმის, ვიცი, ვენაცვალე ჩემ ძმას, მე ყველაფერი გავარკვიე და იცის ყველაფერი. ალო. გამარჯობა კაცო. გისმენ. გისმენ. კი, ვარ გენაცვალე, რა გინდა? აუ, ეხლა აი ერთი წუთი პატარა ბავშვი ხარ და სად ცხოვრობ მეუბნები? შენი მე შენ ხელა ვარ? წადი დედაშენს ესაუბრე ესე და მამაშენს. და ჩემი თხოვნა იქნება, რომ სასწრაფოდ კუჩას ფანებმა ეხლა მე თვითონაც ჩავალ და გოჩას იმ პირად ანგარიშის ნომერს გამოვართმევ, ყველა ტიკტოკზე გადააზიარეთ და ვისაც მართლა ემიგრაციაში იმყოფებით მეგობრებო, კვდება ეს ადამიანი, მე არ გიმალავთ, მე არა ვარ ის ადამიანი, რომ მე მოგატყუოთ რაღაცა. და რაღაცა ესე ვთქვა, რომ უჩა ეგრე, უჩა მართლა სერიოზულად ცუდად არის ხალხო. მე ცოლი ვიყავი და ვიცი მისი მდგომარეობა, ადრე როგორ იყო და ეხლა როგორ არის. გადააზიარეთ პირადი ანგარიში, ვისაც გული შეგტივა, სასწრაფოდ დაურიცხეთ უჩა ჭაბაშვილის თანხა, რომ ბინაში დავტოვოთ და იქიდან მივაქცევთ უკვე დალში ყურადღებას საზოგადოებამ. ეს არის ჩემი ბოლო თხოვნა. ბინაში რომ შეიყვანო.